განათლების სფეროში არსებულ პრობლემებზე ისაუბრა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების ყოფილმა მინისტრმა, როგორც დიმიტრი შაშკინი აცხადებს, ამ დრომდე არ არის გამოცხადებული ტენდერი, რომლითაც სამინისტრომ პირველკლასელებისათვის ბუკები უნდა დაამზადებინოს. შაშკინმა ასევე წიგნების დარიგებაზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ სახელმძღვანელოები, რომლებსაც მოსწავლეებს სკოლებში სასწავლო წლის დასაწყისში ურიგებდნენ, 60% უკვე დაზიანებულია და მათი გამოყენება ხელმეორედ შეუძლებელია. ამისთვის არის კონსტიტუციის პარლამენტი. მე მინდა მიმართო განათლების სამინისტროს რეფორმატორთა კლუბის სახელით და შევთავაზო ესეთი ინიციატივა, რომ ეს სახელმძღვანელოები აჩუქონ ბავშვებს. იმიტომ რომ პროცესი ამ ფულის ამოღების მშობლების იქნება აბსოლუტურად არამარტო არადემოკრატიული, არამედ ფინანსურადაც არასწორი.